მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. საპარლამენტო არჩევნები დასრულდა. შედეგები დათვლილია ოზურგეთის 59 ოლქში 44 უბანზე. როგორია ამ დროისთვის მონაცემები, ამის შესახებ თათია სამსონიძე ისაუბრებს. ოზურგეთის ნომერ 59 ოლქი სითმის ყველა უბნის შედეგები დათვლილია. როგორც ოზურგეთის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ზვია თენიაშვილი ამბობს, საბოლოო შედეგებზე დარჩენილი ბიულეტენების შედეგი არ იმოქმედებს. 59 ოზურგეთის მაჟორიტარულ ოლქში არჩევნები 7 გარემოში ჩაიარა. პირველადი მონაცემებით ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მაჟორიტარ კანდიდატს ბატონ არჩილ თალაგვაძეს აქვს 50.96%, რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს ბატონ დავით შავანაძეს აქვს 17.6%. პროპორციული სისტემი ჩატარებული არჩევნებში ქართულ ოცნებას აქვს 52.37% და ნაციონალურ მოძრაობას აქვს 7.17%. ოლქში შემოსულია მხოლოდ ორი საჩივარი, რომელიც პროცედურულ დარღვევებთან არის დაკავშირებული და შედეგზე გავლენას ვერ იქონიებს. სავარაუდო მონაცემებით პროცენტულად არაფერი არ შეიცვლება, სავარაუდო 49 უბანი გვაქვს დათვლილი. ახლა გაგაცანით ოლქის მონაცემები, რაც შეეხება CSKO შედეგებს. პროპორციული სისტემით ოზურგეთის ნომერ 59 მაჟორიტარული ოლქის მონაცემები ასე გამოიყურება. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო 53.99%. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 19%. ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატები 6.71%. დავით თანხარ მოურავი ირმა ინაშვილი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი გაერთიანებული ოპოზიცია 6.2%. რაც შეეხება მაჟორიტარულ სისტემას, არჩილ თალაკვაძე ლიდერობს 53.2%. დავით მჟავანაძე 18.07%. თეიმურა სალუქვაძე 7.41%. ავთანდილ ჩხაიძე 7.31%. და დავით გოგიფერიძე 6.72%. ლანჩხუთ ჩოხატაურის ნომერ 60 მაჟორიტარული ოლქის შედეგები პროპორციულ სისტემაში 79 უბნის მიხედვით ასეთია. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო 57.72%. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 18.15%. პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის 7.75%. რაც შეეხება ლანჩხუთ ჩოხატაურის გაერთიანებულ მესამოცე ოლქს, ნინო წილოსანი 46.97%. აკაკი ჩხაიძე 27.99%. ნინო კვიტაიშვილი 12.46%. გურამ ჩალაგაშვილი 6.95%. ეს მონაცემები 78-დან 73 უბნის მიხედვით არის დათვლილი. 3702 უბნის მიხედვით საქართველოს პარლამენტში სამა პარტიამ გადალახა 5%-იანი ბარიერი. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო 59.26%. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 26.46%. დავით თანხარ მოურავი ირმა ინაშვილი პატრიოტთა ალიანსი 5%. განახლებულ ინფორმაციას მოგვიანებით შემოგთავაზებთ, მე დროებით გემშვიდობებით.